შეიძლება მეორე აქციას შეგრებილებ მახუდონ ჰესის შესაძლო მშენებლობა გააპროტესტეს. მათი განცხადებით აუშობელია სვანეთში დიდი ჰესის აშენება. ლაშა ჩხარტიშვილმა ხელისუფლებას დაპირება შეახსენა და აღნიშნა, რომ ქართული ოცნება წინასაარჩევნო დიდი ჰესების წინააღმდეგ გამოდიოდა. აქცია პარლამენტთან ინაუგურაციასთან ერთად დასრულდა. დღევანდელი სიმბოლური აქციით ჩვენ გვინდა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ გავაგებინოთ, რომ ჩვენ არ შევეგუებით სვანეთის დატბორვას, ხუდოხესის შენებლობას, უცხოეთში ელექტროენერგიის გაყიდვის საასლოდ, რითაც მინიმალური შემოსავლები შევა ბიუჯეტში და სავარაუდოდ ძალიან მაღალი კორუფციული შემოსავლები უაღლეს თანამდებობის პირების შემოსავლების სახით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაპირებთ უბრალოდ ბოლომდე. დღეს არ შეგვეძლო ინაუგურაციაზე, არ შეგვეხსენებია მათივე საარჩევნო დაპირება, რომელიც ამბობდა, რომ საქართველოში დიდი კაშკლები უნდა აკრძალულიყო, რასაც არასრულებენ და პირიქით გვაიძულებენ ჩვენ შევეგუოთ ჩვენი ეკლესიების, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ჩვენი ბუნებრივი ეკოსისტემების განადგურებას, მოსახლეობის ჯანმრთელობის ფექვეშ გათელვას და ადამიანების სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენებას.